Lado Bedukadze, Bidzina Ivanishvilis inicirebuli filmis gadaghebebshi chaerto is rejisor Goga Khaindravas konsultantia. Am informatsias Bedukadze maestrostan satelefono saobarshi adestorebs, tumsa sva detalebze saobrisagan is tavsi gavebs. Paralelurat Bedukadzis monatsileoba protsesshi Goga Khaindravamats ert-ert gamotsebastan daadastura. Khaindrava ganmartavs rom filmshi 9 plus 1 mokmedeba tsikheshi vitardeba da Bedukadze mas archevebs soret am imartulebit azlebs. Bidzina Ivanishvilis inicirebuli filmis gadaghebebi sektembridan daiqreba mas როგორც რეჟისორი განმარტავს მონაწილეობას ბევრი ცნობილი მსახიობი მიიღებს. კი, გავცელდა ასეთი ინფორმაცია, მაგრამ მე არ მინდა რომ რამე ახსოვდა მეტალი გალოგა ამ თემას უნდა დაკავშირებით. არ მოგსურთ. ინფორმაცია დაადასტურა ბატონმა გოგამ. ბატონ გოგასთან იყო შეთანხმებული თქვენი პოზიციები? არა, არა, არანაირად, არანაირად. ანუ თქვენ არ ქონიათ საუბარი ბატონ გოგასთან? არა, საუბარი როგორ საუბარი მე ინფორმაციის გავცელებასთან დაკავშირებით მე უბრალოდ ეს არ ქონიათ. დანარჩენი მე ვერც დაგიდასტურებთ და ვერც ვარ ყოფილი. ბატონ გოგას იმორთეთ, მე გიდასტურებთ, რომ კონსულტაციას ვარ, დანარჩენს ვერაფერს.